ოპოზიციისა და მმართველი გუნდის კონსულტაციებში მონაწილეობა არ მიუღია უმაღლესი საბჭოს ყოფილ ვიცე-სპიკერს დავით ბაციკაძეს. დეპუტატი თვლის, რომ ამ ფორმატის დისკუსიები რეალური შედეგის მომტანი არ არის. დავით ბაციკაძემ დღესვე უმაღლეს საბჭოში ახალი ფრაქციის შექმნა დაანონსა. მისი პროგნოზით, ქართული ოცნება ორად გაიყოფა და ახალი ფრაქცია ტექნიკური ხასიათის იქნება. დამატებით, კიდევ ერთი ფრაქციის შექმნით გამოწვეულ ხარჯებს კი დეპუტატი კომისიებში უმრავლესობის შენარჩუნებით ამართლებს. მედევასაძის ინფორმაციით, ახალი ფრაქციის შექმნა საკანონმდებლო ორგანოს 120,000 ლარი დაუჯდება და ქვეყანაში არსებული კრიზისის ფონზე ხარჯს გაუმართლებლად მიიჩნევს. ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარე კაკო ძნელაძე არ უარყოფს, რომ კიდევ ერთი ფრაქციის შექმნის თაობაზე უმრავლესობაში კონსულტაციები მიმდინარეობს, თუმცა დეტალებზე საუბრისაგან თავის შეკავებას ამჯობინებს. მე ასურ ხედავ ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად მონაწილეობის მიღებას და ვერც ნაციონალურ მოძრაობასთან მიწმასნელ ორ დეპუტატთან, რადგან ვფიქრობ საერთოდ არ საჭირო ამ ხალხთან მოლაპარაკება, რადგან ის თვითონ არ არიან კონსტრუქციულები, ულტიმატიუმის ერთ გველაპარაკებიან და მათი შემოთავაზები თავიდანვე იყო მიუღებელი. ერთი ქართული ოცნების მაჟორიტარების შექმნიან ერთ ფრაქციას ამდენასაც უწევს და მეორე ამ შემთხვევაში იქნება თავისუფალ დემოკრატების ქმნიან ფრაქციას თუ არ უწევს. ვცდილობთ, რომ უმცირესობაში არ დავრჩეთ ყველა კომისიაში ქართული ოცნება და ამის გამო აგდეს რა ტაქტიკის საქმე და არა ვთქვათ არაფერი არის ზედმეტი თქვა სიტყვაზე აქ უმაღლეს საბჭოში არ შეიქმნება. მესმის შეიძლება რაღაც რამდენიმე 1000 ლარით მეტი დაიხარჯოს, მაგრამ იმაზე ნაკლები იქნება, რაც ჩვენს გადაყენებამდე იყო. არის იდეაში ნახოთ, მაგრამ შეიძლება ეს არც მოხდეს. არ არის ამაზე საუბარი ახლა ასე სერიოზულად, ნახოთ რა იქნება. ჩვენ ვართ კონსულტაციებში და ფრაქცია არსებობს ქართული ოცნება 6 წევრის შემადგენლობით. არის რაღაც ნიუანსები მოულოდნელი, შეიძლება ესეთ რაღაცები მოხდეს, მაგრამ ამ შემთხვევაში დღეს ამაზე საუბარი ახლა არ არის.